is a left-wing problem. American პირველ საპრეზიდენტო დებატებს უმასპინძლა. მისი წამყვანი კი ტელეკომპანია Fox News-ის ჟურნალისტი Chris Wallace იყო. მოდერატორმა 6 თემა შეარჩია, რომელზეც კანდიდატები 90-10 წუთის განმავლობაში შეუსვენებლად საუბრობდნენ. კორონავირუსის, რასობრივი უთანასწორობის, უზენაესი სასამართლოს მოსამართლის ვაკანტური პოზიციის, ეკონომიკის, არჩევნების უსაფრთხოებისა და საკუთარი მიღწევების შესახებ შეკითხვებისთვის საპრეზიდენტო კანდიდატებს 2-2 წუთი ჰქონდათ. შეთანხმების მიხედვით ამ დროის განმავლობაში კანდიდატებს არ უნდა შეეჩერებინათ ოპონენტი, თუმცა ეს წესი არც ტრამპს და არც ბაიდენს არ დაუცავთ. მოდერატორს ბევრჯერ დასჭირდა შეეხსენებინა მათთვის, რომ წესები არ აძლევდათ ოპონენტის საუბარში ჩარევის უფლებას. დებატები უზენაესი სასამართლოს მოსამართლის ვაკანტური პოზიციის შესახებ საუბრითა და დავით დაიწყო. American House, აქვს უფლება აირჩიოს უზენაესი მოსამართლის კანდიდატურა. ჩვენ მოვიგეთ არჩევნები და გვაქვს უფლება ნომინანტი ავირჩიოთ. საკმაოდ მწვავე იყო კორონავირუსზე დავაც, სადაც ბაიდენმა ტრამპის გადაწყვეტილებები გააკრიტიკა, ტრამპმა კი თქვა, რომ ჯო ბაიდენის გეგმას რომ მიყოლოდნენ, მსხვერპლი გაცილებით უფრო დიდი იქნებოდა. President's Arabs Gegma, Araperi Armoudgenia, Manteberwalshi Veitsoda, and then at seriously Knemoda is crisis. Parabi, Nirbebi Dasasunt Keaparatebigox, Shenwerga, Keteb Disasunt Kaparatebs, Ahlakiwaksin is gone, Ramdenimequiraguashoreps. Do it, say it. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტი ტრამპი აგრესიული იყო, ხშირად არ ამთავრებინებდა ბაიდენს სიტყვას და პირად შეურაცხყოფაზეც გადავიდა, როდესაც ბაიდენის შვილზე დაიწყო საუბარი, მისი კამპანიის წარმომადგენლები თვლიან, რომ პრეზიდენტმა თავი კარგად წარმოაჩინა. მაყურებელმა ნახა პრეზიდენტი ტრამპი, რომელიც სრულად ფლობდა ყველა მომენტს და ასევე ნახეს სუსტი ჯო ბაიდენი, რომელიც დიდ დროს ხარჯავდა მოდერატორისგან დახმარების თხოვნაზე. Has no Joe Biden ხშირად ვერ ახერხებდა წინადადების დამთავრებას, რადგან პრეზიდენტის თავდასხმის შემდეგ სხვა თემაზე ერთვებოდა და მას პასუხობდა. ბაიდენმა პრეზიდენტს რამდენჯერმე უწოდა მასხარა და მატყუარა. ის ხშირად ტრიალდებოდა კამერებისკენ და ცდილობდა, რომ პირდაპირ მაყურებელთან ესაუბრა. როდესაც ბაიდენი იწყებდა საუბარს, მას 10-20-30 წამი ჰქონდა სიტყვის დასამთავრებლად, რადგან პრეზიდენტი გამუდმებით აწყვეტინებდა აზრს. კითხვა იმის შესახებ, თუ ვინ გაიმარჯვა დებატებში, თითქმის უაზროა. პრეზიდენტის აქციელის გამო საპრეზიდენტო დებატები არ შემდგარა. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ 2020 წლის პირველ საპრეზიდენტო დებატებს გამარჯვებული არ ჰყოლია. ახლა მთელი ყურადღება შემდეგი დებატებისკენაა მიპყრობილი. 7 ოქტომბერს ერთმანეთს ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატები, დემოკრატებისგან სენატორი კამალა ჰარისი, ხოლო რესპუბლიკელებისგან მოქმედი ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. მარია მუკრეხელიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.